وايت اني بتوني تايغون აბა მომიყევი რა ხდება შენსკენ. ვიღაც მომეწონა ძალიან, მაგრამ რავი გაიქცა, ვეღარ დავეწიე. მართლა სად? აი სადა კარფურში. პიპოვე, სახელი გვარია ეს თეკლა კმილფხიხიაშვილი. ეს არის ხო? რა? რა ნაგეთ კი მართლაც? ესე გაკეთებული აქვს 4 აბორტი. ესე იგი არის 25 წლის, სწავლობდა 305 საჯარო სკოლაში, გამთავრებული აქვს უმაღლესი სამედიცინო უნივერსიტეტი, მაგრამ მუშაობს კარფურში დამლაგებლად. პიპოვე მისი ინსტაგრამი და ფეისბუქ გვერდი. მიხედავები ხო? თქვენი ძალიან კაი თმები ქონდა. პარიკია, სერიული მკვლელია, რომელიც ოდესღაც ოზურგეთში ცხოვრობდა, მან ერთი მთლიანი ოჯახი ამ მოწყვიტა, რის შედეგადაც მოუწია აქ მოსახლება და გახდა ძებნილი. მას მოუწია თავისი მთლიანი ვინაობის შეცვლა, შეიცვალა თავისი სახელი და გვარი, შეიცვალა თავისი თმებიც. ადრე იყო იგი ნათელა ხარებაშვილი და ახლა გახდა თეკლა კვილეფხეხიაშვილი. მის საყვარელი ფილმი იყო ჰარი პოტერი, სანამ მისმა პატარა ნახევარდამ ვითომდა ჰარი პოტერის მაგიური ჯოხი თვალები არ გამოიცხარა. ე მაკა, როგორ ხარ აშვები? ვა, ლუკა, რავი, შენ რა შვები, როგორ ხარ? ბიშველეთ, რა ხდება? დაჭრილი ხარ? არა, მაიკა დამისვარა. ბეშკაში ვიყიდე 99 ლარად რა. ჩუმატი ყავი ახლოს არის სტერი. ვიცი, ეს ახმა. ფუტკარი, ვაიმე. დედა, აუ ჩემ მეგობრები მიდიან ომში, მეც გამიშვი, გთხოვ რა. აუ გეხოცები რა უნდა მომივიდეს, ა ნიკაც იქნება. აუ ძმა ხა ცივიყავა თუ არ დავლე მოუკდები, ისე უკან რუსები შეხვდნენ და მაგათ როეთ ხო არ იქნება ცივიყავისა თქვები? რუსები? ხო რა რაღაც სოფლებს დავენახებს წავდი. აუ ინსტაგრამზე რამდენი ხანია ფოტო არ გადამიღია რა. ეხა 6-ისკენ აზერბაიჯანელებმა და თურქებმა უნდა ჩამოიარონ რომ ტანკებით ხო და ტანკების ფონზე მინდა რომ გადამიიღო ხდები? მაგრამ იარაღები აიგეთ. აუ ხო არ გადო რაღაც ძაა ფორტნაიტის ვაიბები მოდის ხო? არ დაიშვიოთ მეგობრებო გულები, სულ რაღაც 20000 გულიც და პუტის ვაკენსელებთ. რა საკეთებ? ისე ცოტა წყალი არ დაშენია, ჩვენ დავიტოვე. დღეში 3 ლიტრი თვა დავლე, მე მუწყები მაყრის ხომ ეს ახეთ. აუ აიცი რა მაინტერესებს, ასტრონავტები თუ ვერ მიდიან მზეზე, იმიტომ რომ ძალიან ცხელია, ხო? რატო არ მიდიან ღამე, როცა გამორთულია მზე? და მე სამ გათენებად ჩაირთვა წამოვიდნენ. რა თქვი? ანუ ელემენტარული წესი ყველა უნდა ხდებოდეს მაგას. ყურადღება კარებჭე 11:00 გაფინდება 17 საათზე და 30-ზე. ოი, ძავა 6 ნახევარზე გადისო. მოგვატყუე, სა 17:30 6 ნახევარზე უნდა გასულიყო, მე ხადავები. ლუკა, 17:30 წუთი 6 ნახევარია იგივე. რა მაგარია, უერთხლა გინდა წავიდე დინოზავრის პარკში და ნახოთ რა. მაგარი იქნება, ჩემი ოცნებაა. ლუკა, დინოზავრები გადაშენებულები არიან. მოს რანაი. აბა ეს კომპიუტერში ვიდეო ვინ გადაიღო, მე ხადავები. აუ დავიღალე ამ ფის ტყაუსნის სწავლით რა. წარმოიდგინე საწყალი ამერიკელები. ამერიკელები რა შუაში არიან? რო ინგლისურად უწევთ ფის ტყაუსნის სწავლა. და კიდე ჩინელები, ვაიმე არ წარმოიდგენია ჩინური ფის ტყაუსანი. ძალიან საშინელება. ალო, მის მე ტელეფონი დავკარგე და ზარი გამოუშვი რა. აბა ეხარით იმერიკო. აუ, უი ხო ესე იგი. ის უთო გამოურთეს, ჩავიდე. რავი, გონი მე მზად ვარ, შენ რა შვები? ხო რავი, პრინციპში მზად ვარ მეც რა. ხოცე 11:00 არ მოგაქ? რა თქმა უნდა, 3 დღით მივდივარ და ამ მაიკი წამოვალ, რავი, რა უნდა მოხდეს ამ 3 დღეში რო? არა, მე ორი მაიკა ჩავიდე მაინც ყოველ შემთხვევაში, უთრე რო გამიჭუჭყიანდეს მექნება რა ზეთ მეტი მაიკა. არ გადაგაწერინე. გარგი სულა, პასტა და გადაგაწერინე. დი რა უცხოდ გადავიწე. ო, ხარჯი გამალები თავი რა. უი, გუშინ თამაში რო გქონდა, რა ქენი წააგე? არა, შენი საქმე არ წამიღია. დარწმუნებული ხარ. რა თქმა უნდა, ეხა უდესმე რა მეს იგიფშე, თამაში რო არის მაგის ბრალი იმენა. პასებს ვაფშე არ აკეთებ. ერ შენ არის თამაში, პასებს კიდე იმიტომ არ გიკეთებ, რომ რო გიკეთებ, ეგრე გართმევენ ბურთს. ადამიანო, შაშანჩი. შემოვიდა ზივარ. ის გასტიუ დრბელია ვერ გავიგე. აუ, ისე შეა ტელეფონი გააქვს. აგიცა ვერ გავიგე. აა, მე რა ტელეფონი მაქვს? მე რა კითხო რა ტელეფონი რა მქონდეს? iPhone, obviously, like. აა, iPhone-ი მაგარია.
აუ, ისე შეა ტელეფონი გააქვს, Samsung-ი. ხო, რა Samsung-ი მაქვს, არ გჯერ რა. აჰა, მოდი გამომართვი. რა გააკეთე? სად არის? რა იდიოტი ხარ, ალერგია მაქვს Samsung-ზე. მე რა გჭირს, ხო კარგად ხარ? მომეთ საერთოდ ეს ოი საშულო, მისასხურებელი მომიტანე რა დროზე. ა ამას ხო არ შემთხვევით, ხო ჩემი ლოგინი სა კი მაღაზი გეუბნებოდი, ხა ჩაეთხრევი დავლა და ამობი. მიდი ერთი ლუკა უთმო ტელეფონი მომაწოდე რა, ძაან თხო. მე ხო კაი ა აი მე დავიტან, ჯავბიდი ლუკა უთმო ყავა დავიდგი რა. კაი ხო. ვაიმე, რა თაკეთებ შვილო? რა საკადა? ო გაფუჭდა ეს ფენიც რა. ა იდეა მაქვს მოიცა. რა გააკეთე შვილო, ჭი ქარტო გატიხე, ხა? რა გააკეთე? ე ჭი ქარტო გატიხე ძა. ცოტა კიდე დაიყვირე. ან და პრინციპში გამიშრა უკეთ, მე აღარ მინდა ხო? მიშველეთ. რა ხდება? დაჭრილი ხარ? არა, მაიკა დამისვარა. ბეშკაში ვიყიდე 99 ლარად რა. ჩუმად კავი ახლოს არის სპერი. ბუთო, ეს ახმა. ფუტკარი, ვაიმე. დედა, აუ ჩემ მეგობრებს მიდიან ომში, მეც გამიშვი, გთხოვ რა. აუ გეხოცები რა უნდა მომივიდეს და ნიკაც იქნება. აუ ძმა, ხა ცივიყავა თუ არ დავლე მოკვდები, ისე უკან რუსები შეხვდნენ და მაგათ როეთ ხო არ იქნება ცივიყავსა თქვები? რუსები? რა რაღაც სოფლებს დავენახებს წავდნენ. აუ ინსტაგრამზე რამდენი ხანია ფოტო არ გადამიღია რა. ეხა 6-ისკენ აზერბაიჯანელებმა და თურქებმა უნდა ჩამოიარონ ტანკებით, ხო და ტანკების ფონზე მინდა რომ გადამიიღო, ხდები? მალე იარაღები აიღეთ. აუ ხო არ გადავ, რაღაც ძაა ფორტნაიტის ვაიბები მოდის, ხო? არ დაიშვიოთ მეგობრებო გულები, სულ რაღაც 20000 გულიც და პუტის ვაკენსელებს. რა საკეთებ? ისე ცოტა წყალია დარჩენია, ჩვენ დავიტოვე. დღეში 3 ლიტრი თქვა დავლე, მე მუწკები მაყრის ხოლმე სახე. მასწავლებლები ამერიკაში. კარგი, აბა ჯეიმს, მიდი წამიკითხე რა მოიძიე. კარგით, მისტერ კლარკ. ვეულ სატოშლი. ძველში მიწერია. ვეულში გიწერია? კი, მაგრამ შვილო, სკოლან მისვის დაგირიგა კომპიუტერები და პლანშეტები. რო ჩაიწეროთ, ხო? არა, საერთოდ 21 საუკუნეა, ვიღაცებს ვეულში. კი, მაგრამ ვეულში მაგდენი წერას არ გირჩევნიათ, რომ პირდაპირ ტელეფონში დააკოპირებ და ჩასვავ რა, აი გარეს 2 წუთი საქმეა. ნუ კაი, ეხა მიდი წაიკითხე, მაგრამ შემდეგში იცოდე. და მასწავლებლები საქართველოში. შემდეგ გაკვეთილზე ინ მოხსა ტელეფონის ხაზი ის უფლება საერთოდ რატო გეჭირა ხაზი ტელეფონი ას დროს ნახულობდი უბრალო ვანე რაში მაინტერესებს საერთოდ მაგას რომ მეუნები ვინი კითხა მას თქვენ არ ეკითხეთ წერა რატო გეჭირა ტელეფონიო ხო! ხო, არა, არა, ეხა სახში არ ვარ, გამოსული ვარ. აუ, უგა. რა? ხმადაბ, რა წესია რა? ო, რა იყო? ხო, ოღარი, თუ დაი